შეერთებული შტატებისა და საქართველოს პირველი პირების პირველი პირისპირ შეხვედრა ლისაბონში მიხეილ სააკაშვილისა და ბარაკ ობამას შეხვედრა 9 საათს გაგრძელდა. ლიდერებმა დახურულ კარს მიღმა ამერიკას საქართველოს ურთიერთობაზე რეგიონის უსაფრთხოებასა და საქართველოში მიმდინარე რეფორმებზე ისაუბრეს. ერთ-ერთი მთავარი თემა ავღანეთის სამშვიდობო ოპერაციებში ქართული სამხედროების მონაწილეობა იყო. საქართველოს პრეზიდენტმა ამერიკელ კოლეგას მადლობა გადაუხადა ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. თავის მხრივ ბარაკ ობამა აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. საქართველოსა და შეერთებული შტატების პრეზიდენტების შეხვედრა ლისაბონში ნატოს სამიტის პარალელურად გაიმართა. შეხვედრა თბილისის დროით 12:30-ზე შედგა. ორი ქვეყნის ლიდერთა პირისპირ მოლაპარაკებას შეერთებული შტატებისა და საქართველოს დელეგაციებიც ესწრებოდნენ. შეხვედრა პრესისთვის დახურული იყო. შეხვედრის დეტალებზე და პირველ შეფასებებზე თამარ ბაღაშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. დიახ, საქართველოსა და შეერთებული შტატების პრეზიდენტების შეხვედრა ლისაბონში, პორტუგალიის დედაქალაქში, თბილისის დროით გუშინ გვიან ღამით დაიწყო და 9 საათის განმავლობაში გაგრძელდა. მიხეილ სააკაშვილს და ბარაკ ობამას ჰქონდათ აუდიენცია სწორედ 30 წუთის განმავლობაში, თუმცა ქართული დელეგაციის წევრები ამბობენ, რომ ამ დროის მანძილზე საქართველოსა და შეერთებული შტატების პრეზიდენტებმა შეძლეს ყველა მნიშვნელოვან საკითხზე საუბარი. ეს იყო ეკონომიკური რეფორმებით დაწყებული, რეგიონული უსაფრთხოების საკითხებით დამთავრებული. მხარეების შეხვედრის დროს ასევე მნიშვნელოვანი იყო ავღანეთის ოპერაცია. ასევე ბარაკ ობამამ გააკეთა დეტალური განცხადება საქართველოში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით. ქართული დელეგაციის წევრები ამბობენ, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჰქონდა ძალიან დაწვრილებითი ინფორმაცია იმ რეფორმებზე, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში და მან მხარდაჭერა გამოუცხადა ამ რეფორმებს. ასევე მხარეებმა ისაუბრეს ყველა იმ საკითხზე, რომელიც გათვალისწინებულია ქართულ-ამერიკული ქარტიის ფარგლებში. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, და მხოლოდ ის ჟესტი, რომ ბარაკ ობამას ჰქონდა ლისაბონში ჩამოსვლისთანავე ორი მნიშვნელოვანი პირისპირ შეხვედრა, ეს იყო შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან მიხეილ სააკაშვილთან და ავღანეთის პრეზიდენტთან ჰამიდ კარზაისთან, ეს იყო თავისთავად მნიშვნელოვანი ხაზგასმა იმის, რომ საქართველო არის შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანი პარტნიორი და ეს იყო მხარდაჭერის ჟესტი. თუმცა მხარდაჭერის ჟესტის გარდა სწორედ შეხვედრაზე იყო ძალიან მკაფიო და კონკრეტული განცხადებები საქართველოში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით. ბარაკ ობამა ასევე მხარდაჭერა გამოუცხადა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სწორედ შეხვედრიდან ნათელი გახდა, რომ შეერთებული შტატები არამხოლოდ მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არამედ მუშაობს იმისთვისაც, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. მიხეილ სააკაშვილისა და ბარაკ ობამას შეხვედრა დახურულ კარს მიღმა 9 საათს გაგრძელდა. პრეზიდენტებმა ამ დროის განმავლობაში ავღანეთის ოპერაციაზე, საქართველოსა და რეგიონის უსაფრთხოებაზე და ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიულ და ეკონომიკურ რეფორმებზე ისაუბრეს. პრეზიდენტმა ობამამ სააკაშვილს მადლობა გადაუხადა ქართული სამხედროების ავღანეთის ოპერაციაში მონაწილეობისათვის. როგორც საქართველოს პრეზიდენტმა მოგვიანებით ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, შეერთებული შტატების პრეზიდენტი საქართველოში არსებულ სიტუაციას დეტალურად იცნობს. თქვენიცით, რომ ეს იყო პრეზიდენტ ობამას აქ ნატოში პრაქტიკულად ცალკე შეხვედრა, თუ არ ჩავთვლით პრეზიდენტ კარზაის და მასპინძლებს და თელეს სამიტი ეძღვება ავღანეთს, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად სხვა არავისთან არ ქონდა, რა თქმა უნდა, ეს არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი, მაგრამ შეხვედრის დროს პრეზიდენტი უკიდურესად ხარდაჭერითი განცხადება გააკეთა საქართველოს რეფორმების თაობაზე, მაღალი შეფასება მისცა საქართველოში გატარებულ დემოკრატიულ და ეკონომიკურ რეფორმებს, კარგი ცოდნა გამოიჩინა დეტალების სიტუაციის და როგორც კიდევ ერთხელ ძალიან სერიოზულად გავუსვა ხარდაჭერას იმას, რომ არამხოლოდ მორიგ ხარდაჭერა ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობის და იმასაც, რომ ისინი ამაზე მუშაობენ. ისინი ამაზე მუშაობენ და რა თქმა უნდა, ასევე ხარდაჭერა იმ გზაზე, რომელიც ჩვენ მიგვყავს ნატოს წევრობისკენ. თქვენ იცით, რომ დღეს იყო განხილვა აქ დოკუმენტის და საფრთხე იყო ერთი, რომ უკრაინა ადრე ჩვენ მოხსენებული ვიყავით, რომ უკრაინა საქართველოს გახდება ნატოს წევრი. უკრაინა განაცხადა, რომ მას აღარ უნდა ასე ჩქარა ნატოს წევრობა ამ ეტაპზე და საფრთხე იყო, რომ შიგნით ყოფილიყო ესეთ ლობირება, რომ ნახან უკრაინას აღარ უნდა საქართველოს უკრაინა ორივე დაწეულიყო ქვემოთ, იმიტომ რომ უნდა ყოფი მომხდარიყო გაყოფა, მაგრამ მსგავსი არაფერი არ მოხდა. რეალურად განხორციელდა ის, რომ საქართველო გამოყვეს ცალკე პარაგრაფში ნატო, შეაფასა მაგალი შეფასება მისცა საქართველოს პოლიტიკურ დემოკრატიულ უსაფრთხოების რეფორმებს და დაუჭირა მხარი საქართველოს გზას ნატოს ევროპისკენ. და სხვა შორის ეს მნიშვნელოვანი ეტაპი იყო, იმიტომ რეალურად ძველიან არამხოლოდ შენარჩუნდა, არამედ ნიუანსებს, დიპლომატიურ ნიუანსებს რომ შეხედულ, მე თვითონ ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ გარკვეულწილად გაძლიერდა კიდევაც. ეს ერთი. მეორე, თვითონ ამ კვირას თუ შეხედავთ,
ნახავთ როგორ საინტერესო კვირა იყო. ჯერ ვარშავაში ნატოს საპარლამენტო ასამბლეა იღებს მიიღო რეზოლუცია ეთნიკურ წმენდაზე და ოკუპაციაზე. ეს არ გეგონოთ რიგითი მოვლენა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი დიპლომატიური ბრძოლის შედეგი. Да, დავით ბაქრაძე იყო, მე უნდა წავსულიყავი, მაგრამ იმდენად სხვა მოლიღონიძეები იყო, რომ ვეღარ წავედი. Შემდეგ ჩამოდივართ აქ და ვაკეს შეხვედრა ამერიკის პრეზიდენტთან და ხოლმე გამოსვლა ნატოს სამიზე. Შემდეგ ამის წინ რა თქმა უნდა იყო ევროკავშირში ოფიციალური ვიზიტი და აქედან მიდივარ სტრასბურგში, სადაც გვაქვს განსაკუთრებული პატივი, რომ მეორედ მიმართო ევროპულ პარლამენტს და იცით რომ არც ერთ პრეზიდენტს არაწევრი ქვეყნის ასეთი პატივი ადრე არ ჰქონია, რომ ორჯერ მიმართოს ევროპულ პარლამენტს. ეს რა თქმა უნდა არის არა ჩემპიონებისა და განსაკუთრებული ყურადღების გამპირობებული, არამედ საქართველოსადმი ევროპის და დანარჩენი მსოფლიოს ხარდაჭერა. მე პირადად მრავალი წლის განმავლობაში და მრავალი წელია უკვე რაც ამ თანამდებობაზე ვიმყოფები, ამ ცეთი ნაყოფიერი საერთაშორისო კვირა ნამდვილად არც მახსენდება და არც ხონია. და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა მცდელობა და ამ ცდელობაში ჩაიყარა უამრავი ფული, 1000 გვარი ღია ფადაფარული რესურსი, რომ მომხდარიყო საქართველოს გარიყვა, საქართველოს რაღაც სახით დასუსტება, ნუ ხა იზოლაციაზე მეგონი იმათ ილუზიები არ ყოლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გვერდზე გაწევა პირიქით შემოვნდა ყველა ინიციატივების ავტორებს. და ეს ზუსტად იმას მეუბნება, რომ ყველა ურთიერთობებში და რა თქმა უნდა საერთაშორისო ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, საბოლოო ჯამში სიმართლე გაიმარჯვებს და სიკეთე აუცილებლად ამოწყოს პროტესტს, გვინდა მოთმინება. მაგრამ 21 საუკუნეში ვერავინ ვერ შეძლებს ოკუპანტის სახელით დიდხასტარება ევროპულ ქვეყნის ტერიტორიაზე. ეს ოკუპანტის სტატუსი უკვე დამკვიდრდა და საქართველოსათვის ხარდაჭერა მხოლოდ გაძლიერდა. ახლა ჩვენ გვჭირდება მოთმინება, ჩვენ გვჭირდება ერთობა და მე ფიქრობ, ჩვენ ხალხს აქვს დღეს სერიოზული ერთიანობა, ჩვენ გვჭირდება მუხჩაუხრელი მუშაობა იმისათვის, რომ საქართველოს გავაძლიეროთ და გავიყვანოთ სამშვიდობოს. ბარაკ ობამასთან ერთად შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი და მისი თანაშემწე ფილიპ გორდონიც ესწრებოდნენ. ქართულ მხარეს კი მიხეილ სააკაშვილთან ერთად წარმოადგენდნენ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე, მინისტრის მოადგილე გიგა ბოკერია, რეინტეგრაციის მინისტრი თემურ იაკობაშვილი და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ეკა ზღულაძე. საქმიანი, მეგობრული, პარტნიორული და ისეთი საუბარი იყო, როგორც სტრატეგიულ მოკავშირეებს შეეფერებათ. მთავარი გალხილვის საგნები იყო გასაგები მიზეზების გამო ავღანეთში მიმდინარე ოპერაცია. რა თქმა უნდა, რეგიონალური უსაფრთხოება და სტაბილურობა სამხრეთ კავკასიაში. და რა თქმა უნდა, ის ურთიერთობა, რომელიც საქართველოს და შეერთებულ შტატებს აქვს, განსაკუთრებით სტრატეგიული თანამშრომლობის ქარტის კუთხით. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, პრეზიდენტ სააკაშვილს, ძალიან ვრცლად უთხრა მადლობა იმ უზარმაზარი წვლილისთვის, რაც საქართველოს შეერიაღებულ ძალებს და ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს შეაქვთ აი საფის ოპერაციაში. ძალიან დიდი დრო პრეზიდენტმა, ამერიკის პრეზიდენტმა დაუთმო ჩვენი რეფორმების ქებას და ასე ვილაპარაკეთ ყველა იმ საკითხებზე, რომლებიც უკავშირდება რეგიონულ უსაფრთხოებას, ძალიანად რეგიონს, ჩვენს მეზობლებს და ყველა ის თემები, რომლებიც ორივე ხარჯის მნიშვნელობაა. ეს შეხვედრა იყო ძალიან შინაარსიანი. პრეზიდენტებმა მოასწრეს ეკონომიკით დაწყებული რეგიონული უსაფრთხოებით დამთავრებული თითქმის ყველა აქტუალური საკითხის ჩავლა და საქართველოს დელეგაციასაც თავის მხრივ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ერთისხრო მადლობა გადაეხადა ამერიკის მთავრობისთვის და კონკრეტულად პრეზიდენტი ობამასთვის იმ ძალიან კონკრეტული მხარდაჭერისთვის, რომელიც ომის შემდეგ ფინანსური კრიზისის დროს ამერიკამ აღმოგვიჩინა, ასევე პრეზიდენტებმა გაცვალეს თავისი ხედვა ავღანეთთან მიმართებაში. ნატო სამიტის პირველ დღეს შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მხოლოდ ორი ორმხრივი შეხვედრა გამართა. მიხეილ სააკაშვილამდე ბარაკ ობამა ავღანეთის პრეზიდენტს შეხვდა. ამ ფაქტს ქართული დელეგაცია დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ნატო სამიტის ფარგლებში დიმიტრი მედვედევთან შეხვედრა ბარაკ ობამა მიხეილ სააკაშვილის შემდეგ დაგეგმა. ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტები ერთმანეთს დღეს შეხვდებიან.
დაახლოებით 9 საათში ლისაბონში გაიხსნება ნატო სამიტის მეორე ნაწილი, რომელსაც ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფონ გრასმუსენი გახსნის. აქ იგეგმება ავღანეთის ოპერაციაში, ავღანეთის სამშვიდობო ოპერაციაში მონაწილე ქვეყნების ლიდერების შეკრება. სწორედ ამ შეკრების ფარგლებში სიტყვით გამოსვლას გეგმავს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. როგორც ცნობილია, ბარაკ ობამამ მიხეილ სააკაშვილთან აუდიენცია გამართა რუსეთის პრეზიდენტთან დიმიტრი მედვედევთან შეხვედრამდე ერთი დღით ადრე. სწორედ დღეს მეორე ნახევარში იგეგმება ნატო რუსეთის საბჭოს ხდომა, რომელსაც რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი დაესწრება და რომელზეც სავარაუდოდ საუბარი იქნება კვლავაც საქართველოს თემაზე.